მეოთხე დღეა შავზღვაში დაკარგული სამხედროების სამძებრო სამუშაოები გრძელდება. დღეს ოპერაციაში სპეციალური ტექნიკით აღჭურვილი თურქული ხომალდი ჩაერთვება. სამუშაოებში ჩართულია ავიაცია, სამაშველო ჯგუფები, ადგილობრივი სამსახურები და ამერიკის ევროპული სარდლობის სპეციალური დანიშნულების ძალები. ადგილზე იმყოფებიან სამხედროების ოჯახის წევრებიც. დღესგონიოში ჩასვლას გეგმავს საქართველოს თავდაცვის მინისტრიც. ლევან იზორია პირადად მიიღებს მონაწილეობას თურქული ხომალდის ეკიპაჟთან ერთად ძებნა გადარჩენის ოპერაციაში. შეგახსენებთ, სამხედროები გიორგი ნანეტაშვილი და იაგო შარაძე გონიოში გეგმიური სწავლების დროს დაიკარგნენ. ისინი საზღვაო სპეცდანიშნულების სწავლებაში მონაწილეობდნენ. ზღვის სიღრმეში ჩაყვინთვის შემდეგ მათ ზედაპირზე ამოსვლა ვეღარ შეძლეს. მაქსიმალურად ყველაფერს აკეთებს ჩვენი თავრობა, ჩვენი ბიჭები, რომ როგორმე ამომიყვანონ ცხედარი და არ დამიტოვონ წყალში. მე მადლობის მეტი არაფერი არ მეტყვის თავდაცვის მინისტრისგან, რაც შენ პირდა იმას აკეთებს, ჯერჯერობით ის კეთდება. და გემი რომ შემოვა, გემი ჩემი ინფორმაციით საღამოს 10 საათზე უნდა შემოვიდეს. მე ისეთი ინფორმაცია მაქვს, რომ ეს ამ გემს შეუძლია ღამითაც იმუშაოს, ნებისმიერ დროს შეუძლია იმუშაოს ყვინთავების ერთად. იმედი მაქვს, რომ ესე იგი მიპოვიან შვილს.